მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ სლეპოვერს. ნუ მიდვიხარ ეი? და შევეცდებით ერთმანეთს გავასწროთ და დავხუროთ ეს სლეპოვერი. ხო. აუ, ჩამოვარდი უკვე. აუ, ამოდით ხარ. და ჩვენ შევეცდებით ეს მოკლე ვიდეო რო იყოს. და ძალიან გთხოვთ, რომ მეგობრებიც, მე თუ შეიძლება არხი გამოიწეროთ და თქვენ მეგობრებსაც გაუზიაროთ ეს არხი. კაი, წამო. დამელოდეთ. უი, ა. აბა. წავიდა. წავიდა. მე გასწრებ უკვე. აბა რა. ხალხნო კომენტარებში ისა დაწერეთ შემდეგში რა ვითამაშოთ. და ვინ უფრო მაგრად ითამაშა ეს შლაფას თქვენ. ხო, შლაფასეთ. ლუკა თუ აკო. მე ლუკა ვარ, აი ეს. და ეს არის აკო ჩემს წინ. წინა ვიდეოში. არა, შე. მე უკვე ყვითელზე ვარ და თითქმის მეც. მალე წავალ. აა. შენ მანიპულატორო, შენ და მოდი აქ. შენ რა არ ჩავარდი? არა, ანუ ხო, მაგრამ ახლა შენ გამასწარი იქით და შემდეგზე შეიძლება უფრო დიდი ვიდეო დავდოთ. კი, შემდეგ შაბათს 99-ს ვიდეო დავდოთ შეიძლება. ხო. აუ არა! მე წინა გამჩავარდი. მე ჩამოვარდი. აი ამ რაღაცა აი ამის აბა რა. აი ამის გამო ხო? აი ამ რაღაცის გამო. ხო. მეც მეზიზღება. და რა აქ რატო დაამატა ვიღაცა? ჩვენ ისა 5 წუთი უნდა გადავიღოთ ან 6. ან 6. არა, აუ! აი მაგ დებილის გამო ჩამოვარდი. მართლა დაიჯერე რომ ჩამოვარდი? კი? ვაფშე არ ჩამოვარდი. რა? რავი, დაგინახე რა ჩამოვარდი. ეგ წყვილი იყო. კლონი გავაჩინე. ეხლა შესადა ხარ? ე ბიჭო! ეს იასამნისფერთანაა. თითქმის დავხურე უკვე. ბიჭო! აუ, ნახე აქ რა ხდება. ვაიმე. ბიგ ბულებია უკვე. ე აუ აი მაგის, აი მაგ დებილის გამო რამის ჩამოვარდი. არა, აა. მაცა ამან მგონი დელტა გამოიყენა. არ გამოიყენებია. კაი. არა, არა! უი, ეს რაღაცად გადავრჩი. აი დაგინახე. აუ, ეხლა მე იასამნისფერთან ვარ. წესებია არ ვიყენებთ დელტას, არკო. ეგ 99-ში. შეიძლება ჰაკერობა 99-ში გამოვიყენოთ მეგობრებო. ხო. იმიტომ რომ რა მოხდეს ესე. და ჩვენ შეგვიძლია პირველივე ვთქვათ რა გახვედროს სასკოლო ბავშვი. და თუ გინდათ ჩვენთან თამაში, დაწერეთ username-ები და გათამაშეთ 99-ს. ხო. აუ, აუ, ეს წითლები მეზიზღება, რომ ახტები ეგრევე რომ მოკვდები. ხო. მაგრამ იმ თეთრში, ეგ წითლები გავიარე, მაგრამ იმ თეთრზე პატარა თეთრი რო მანდ წავარ. მალე დავხურე, მალე დავხურე. დახურე? მალე ვხურავ. არა, შერი, ე, აკო, დელტა გამოიყენე. არ გამოიყენებია. კი, რავი, გნახე. ო, აუ, არა შენი. ეგრევე მოვკვდი, ბიჭო. მაინც დაწერე კომენტარებში ვინ უფრო კარგად ითამაშა. რა? კაი, აკომ გაიარა. აკო, შემოიგე თასი. ურა! კაი. ეხლა ვიდეოში დაგემშვიდობებით და შემდეგში კიდე გადავიღებთ. კაი, კარგად. კარგად, ნახვამდის. ნახვამდის.